უიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეებისთვის მთავრობა კონტროლის ახალ მექანიზმს აწესებს. სასაზღვრო კონტროლის სისტემაში სპეციალური ცვლილებების შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ისაუბრა. უიზო მიმოსვლის რეჟიმის დამრღვევი მოქალაქეების რეადმისიას სახელმწიფო დააფინანსებს, თუმცა პრემიერის თქმით, შემდგომში ეს ხარჯი თავად ვადის დამრღვევებს დაეკისრებათ. კონკრეტულად კი, როდესაც ადამიანი ევროპის მიმართულებით გაემგზავრება, უვიზო მიმოსვლის პროცედურებით გათვალისწინებული სამი თვის გასვლის შემდეგ პროგრამის სპეციალური მექანიზმი ჩაირთვება და იუსტიციისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ინფორმირება მოხდება, რომ ესა თუ ის პიროვნება განსაზღვრულ ვადაში ქვეყანაში არ დაბრუნდა. საქართველოს ცირკულარით გაიგზავნება ევროკავშირის წევრ ქვეყნებში აღნიშნული ინფორმაცია და ქართული მხრიდან პროაქტიურად დაიწყება ამ ადამიანის მოძიება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიღწევა. Та чёртис მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიყოთ პასუხისმგებლობიანი პარტნიორი ევროკავშირის ქვეყნებთან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ანუ 90 დღის გასვლის შემდეგ აინთება, ასე ვთქვათ, წითელი სიგნალი ჩვენს საბაჟო სისტემაში, ჩვენ დავიწყებთ ინფორმაციის გაგზავნას ევროკავშირის წევრ ყველა ქვეყანაში, რომელსაც ეხება უვიზო მიმოსვლა და თვითონ ამ ქვეყნის შიდა პროცედურებით დაიწყებენ ამ პიროვნებების მოძიებას და მათ რეადმისიის პროცედურას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიმუშავებთ ევროკავშირის წევრ ყველა ქვეყანასთან, რათა საქართველო მიიღოს უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი, რათა თავშესაფრის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა ძალიან ბანალური მიზეზებით იყოს ძალიან ნაკლებად შესაძლებელი.